ამათ ობა რომ ხარ ჩვენი გადაცემის სტუმარი და ძალიან მნიშვნელოვანი თემის შესახებ უნდა ვისაუბროთ, თუმცა სანამ გადავალთ გუშინელი გადაწყვეტილების მნიშვნელობის შეფასებაზე, აუცილებლად უნდა კითხოთ თავად ეს ტერმინი კიდევ ერთხელ რას მოიაზრებს საკუთარ თავში, რადგან ძალიან დიდი ვნებათა ღელვა გამოიწვია სწორედ ამ ტერმინის განსაზღვრება მასში, როდესაც საკანონმდებლო დონეზე არ გვაქვს ესე ვთქვათ ეს ტერმინი მოცემული. შესაბამისად, თათია საქმის გადაწყვეტილების უკეთ გასაცნობადაც უმჯობესი იქნება, თუ კიდევ ერთხელ განგვიმარტოთ, რას ნიშნავს სექსუალური შევიწროება. კი ბატონო, სექსუალური შევიწროება ეს ნიშნავს არასასურველ ვერბალურ ან არავერბალურ მოქმედებას, რომელიც ხდება სექსუალური შინაარსით მიმართულია ქალის მიერ, ქალის მიმართ და ეს არის ამ ქალისთვის უსიამოვნო, მას უქმნის დისკომფორტს, უქმნის მტრულ გარემოს და როდესაც სამსახურში ხდება ეს, მისთვის იქ მუშაობა ფაქტიურად შეუძლებელია. თუმცა სექსუალური შევიწროება შეიძლება არამხოლოდ სამსახურში მოხდეს, არამედ ასევე საჯარო სივრცეში, ტრანსპორტში ან საგანმანათლებლო დაწესებულებაში. ანა, როგორ ფიქრობთ, რამდენად მისცა თათიას მაგალითმა სხვა ქალებს, რომლებიც განიცდიან სექსუალურ შევიწროებას, იმის ბიზგი და იმის საშუალება, რომ უფრო ღიად და უფრო თამამად ესაუბრათ ამ თემის და ამ პრობლემის შესახებ? ფაქტია, რომ მისცა, ვინაიდან უკვე არაერთი ქალი მოგმართავს მას შემდეგ, რაც თათიას საქმეზე თუნდაც პირველი გადაწყვეტილება დაიდო და ძალიან ბევრმა ქალმა გადაწყვიტა, რომ ახლა სწორედ არის დრო პასუხი მოითხოვონ, რაც მათ მიმართ მოხდა თუნდაც დიდი ხნით ადრე და რეალურად მომართვიანობა გააზრდელია. თუმცა ვინაიდან არ გვაქვს სპეციალური ჩანაწერი კანონში და დღეს მხოლოდ ანტიდისკრიმინაციული კანონით ხელმძღვანელობთ, ვინაიდან სექსუალური შევიწროება არის დისკრიმინაციის ერთ-ერთი ფორმა, ამიტომ საკმაოდ რთულია ამ ეტაპზე, რა თქმა უნდა, ეს დავები. მიუხედავად ამისა, ქალები მაინც დავობენ, მაგრამ ჩვენ იმედი გვაქვს, რომ მალე ცვლილება შევა და სპეციალური ჩანაწერი გაჩნდება შესაბამის კანონში. ანა, ერთ-ერთი კითხვა, რაც პირველ რიგში ალბათ დღეს გაისმა სხვადასხვა მოქალაქის მხრიდან, არის შეფასება პრეცედენტული. რატომ არის ეს საქმე პრეცედენტული და რა თქვა ასეთი სასამართლომ, ანუ რა პრაქტიკა დაადგინა ისეთი, რის შემდეგაც ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ აი რაღაც ისტორიული გადაწყვეტილება მიიღო საპელაციო სასამართლომ? მარტივად, იმიტომ არის პრეცედენტული, რომ პირველი საქმეა, რომელმაც მიაღწია სააპელაციო სასამართლოს და უკვე გადაწყვეტილებაც არსებობს. ანუ აქამდე ესეთი საქმე არ განუხილავს სააპელაციო სასამართლოს. და ზოგადად კიდევ იმიტომ არის პრეცედენტული, რომ თვითონ საქმის გარემოებები ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი იყო პირველ ინსტანციაშიც, მეორე ინსტანციამაც გაიზიარა პირველი ინსტანციის მსჯელობა. ანუ გარკვეული საკითხები ძალიან ხელშესახებად წარმოჩინდა და თან თუ გავითვალისწინებთ, რომ ახლა ხან სახალხო დამცველმა ასევე დაადგინა სექსუალური შევიწროება რამდენიმე ქალის მიმართ და მიდის კიდევ სხვა დავები, ეს ერთიანობაში უკვე ძალიან საინტერესო პრეცედენტს ქმნის. ანუ რაღაცნაირად იქმნება ის სამართლებრივი განმარტებები, სამართალი, რომელიც უკვე გვეხმარება ჩვენ თვითონაც გავიაზროთ. იცით როგორ არის, რომ ზოგადად ძალიან ბევრი დეტალია, რაც უნდა იცოდეს ქალმა. მაგალითად, აქამდე რატომღაც ყოველას ეგონა, რომ თუ ქალი არ ეტყოდა ძალიან გარკვევით, რომ მაგალითად სექსუალური ხასიათის შენიშვნა, კომპლიმენტი მისთვის არის მიუღებელი, თუ ამას ძალიან გარკვევით არ ეტყოდა, მაშინ ეს იგი ქალი თანახმა იყო. ეს იცვლება, სწორედ ეს სამართლებრივი საქმეები გვაძლევს ამის თქმის საშუალებას, რომ სტანდარტი არის სხვა. შემვიწროებელმა უნდა იცოდეს, რომ გარკვეული ქმედება იმ თავითვე არის მიუღებელი და ჩვენ არ უნდა ველოდოთ, რომ ყველა ქალს ეყოფა ძალა, რომ ცხადი და აშკარა უარი თქოს. ეს მაგალითად სახალხო დამცველმა დაადგინა. ანუ ეს დეტალები ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე მტკიცებულებების მოპოვება. ძალიან ხშირად ქალებს არ აქვთ მტკიცებულებები, ხო, რითიც თქვა დაამტკიცებენ, მაგრამ აი ზუსტად თათიეს საქმეში ჩანაწერი იყო გამოყენებული, რომელიც ამ შემთხვევაში ახსახავდა შევიწროების ფაქტს. ეს ჩანაწერი იყო დასაშვები მტკიცებულება და ასე რომ, რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია მომავალი საქმეების განხილვისას. ანა, არსებობს თუ არა იმის შესაძლებლობა, რომ
სამართლებრივი შესაძლებლობა რა თქმა უნდა, რომ საქმე საკონსტიტუციო სასამართლოში გადაინაცვლოს, იმიტომ რომ გააჟღერა, როგორც ვიცით, შალვამ, რომ მიმართავს ის საუძლებლად. უზენაესად სამართლოს გულისხმობთ ალბათ, კი, რა თქმა უნდა, არსებობს ეს შესაძლებლობა, მან თქვა, რომ ასაჩივრებს, როგორც მე მოვისმინე. რა თქმა უნდა, ეს ჩვენთვის ახლა ადვოკატებისთვის აბსოლუტურად გასაგებია, რომ ის იცავს თავის პოზიციას, მაგრამ ჩვენს, რა თქმა უნდა, და თათია, ყველაზე მნიშვნელოვანი აქ არის თათია, რომელიც იბრძვის და იცავს თავის პოზიციას და მე მჯერა აბსოლუტურად თათიას საქმის და თათიას ბრძოლის და რა ვიცი, ნახავთ გადაწყვეტილებას. თქვენ აღნიშნეთ, რომ აღნიშნულ ამ მოცემულ საქმეში, თათიას სამხარეოზის შემთხვევაში, გიწევთ ბრძოლა ანტიდისკრიმინაციული კანონის გამოყენებით, ვინაიდან არ არსებობს სხვა სპეციალური კანონი, რომელიც აკრძალავდა მსგავს ქმედებებს. ამაზეც რო გითხრათ რამდენიმე სიტყვით? ანუ სწორედ მიუთითეთ, საკმაოდ რთული სიტუაცია გვაქვს, ვინაიდან საქართველოს კანონი დისკრიმინაციის აღმოფხვრის შესახებ არ ახსენებს სექსუალურ შევიწროებას როგორც ასეთი, არამედ ამბობს, რომ ყველა ფორმის დისკრიმინაცია აკრძალული, მაგრამ საერთაშორისო სამართალში, ევროკავშირის სამართალში სექსუალური შევიწროება არის როგორც დისკრიმინაციის ერთ-ერთი ფორმა განმარტებული ევროკავშირის დირექტივებში და სხვადასხვა პრეცედენტებში. შესაბამისად, ჩვენ სახალხო დამცველის და უკვე ხედავთ, რომ სასამართლოს ორივე ინსტანცია განმარტავს სექსუალურ შევიწროებას როგორც დისკრიმინაციის ერთ-ერთ ფორმად. მაგრამ ეს სწორედ იმაშია საქმე, რომ რახან სპეციალური კანონი არ გვაქვს, ძალიან ბევრი ნიუანსი არ არის ხო ჩაწერილი, მაგალითად ის, რომ შევიწროება შეიძლება არა მხოლოდ სექსუალური იყოს, არამედ შეზღუდული შესაძლებლობის საფუძველზე. შეიძლება სქესის ნიშნით იყოს, მაგრამ არა თქვა სექსუალური შინაარსის. ძალიან ბევრი ნიუანსია. ან თქვა, როდის შეიძლება წარმოშვას ვარაუდი, რომ შემდეგ უკვე მოპასუხემ ამტკიცოს. ეს ნიუანსები აუცილებლად უნდა იყოს გაწერილი და ასევე კიდევ ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც იცვლება მაგალითად და სამსახურში კი არ ხდება, არამედ ტრანსპორტში ხდება და ტრანსპორტში როგორც ესეთ უფრო რთულია ამის მტკიცება, ხო? ანუ შეიძლება მოწმეები ისე ადვილად, ანუ ადვილად ვერც ეკიპავე, მაგრამ მაინც გაცილებით გართულდება. ამიტომ ჩვენ მოუთმენლად ველით, რომ ეს ცვლილება შევა კანონში და გვაქვს ამის დაპირება და მოუთმენლად ველით, რომ ძალიან დეტალურად ჩაიშლება სხვადასხვა ფორმის შევიწროება და მისი აკრძალვა და მათ შორის შეიძლება იყოს ჯარიმებიც გათვალისწინებული და სხვადასხვა სანქციები. ანა, ერთი ფაქტი შეფასება მინდა გთხოვოთ. წელს, როგორც ვიცით, ნობელის პრემია მშვიდობის დარგში გადაეცათ უფლებამოსილებს, რომლებიც იბრძვიან სექსუალური ძალადობის და სექსუალური შევიწროების წინააღმდეგ. ეს ფაქტი რაზე მეტყველებს და რამდენად ნიშნავს იმას, რომ პრობლემა მიიღო ნამდვილად გლობალური მასშტაბის ხასიათი და სხვადასხვა ქვეყნებიც აქტიურად ცდილობენ იბრძოლონ ამ პრობლემის წინააღმდეგ. ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ესეთი მოვლენები, იმიტომ რომ როგორც ვიცით, რა ვიცი, ყოველი მეოთხე ქალი თუ არის სექსუალური შევიწროების ხორბლი, წარმოიდგინეთ, რამდენი მათგანი არის ჩუმად, ხო? ასეთივე ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა მითუ, ანუ მეც კამპანიას, რომელიც საქართველოშიც ფაქტიურად მოხდა და გვაქვს ახეზე ამერიკაში, ანუ რეალურად აი თქვენ ვერ წარმოიდგენთ, ყოველი ერთი მხარდაჭერა, თუნდაც საჯარო პირი, ან თუნდაც, რა ვიცი, პრეზიდენტი, თუნდაც თავრობის წევრი, რომელიც იტყვის, რომ მისთვის სექსუალური შევიწროება მიუღებელია და მხარს უჭერს ზოგადად ყველა მსხვერპლს, ეს აძლევს ქალებს ძალიან დიდ გამბედაობას. ჩვენ საქართველოში გვაქვს ამის ნაკლებობა. ფაქტიურად ვერ ხედავთ, რომ ვინმე საჯარო პირს ეთქვას, რომ სექსუალური შევიწროების და ბრძოლა მისთვის პრიორიტეტია. ამის სანაცვლოდ ხედავთ ძალიან სექსუალური და უხამსი ხასიათის, რა ვიცი, შენიშნებს, ნორმალიზებულია თითქოს ანეკდოტები, რა ვიცი, კომპლიმენტები, რომელიც თითქოს გონიათ, რომ არის ფლირტი, არა და სინამდვილე შეიძლება სექსუალური შევიწროების კატეგორია იყოს, ხო? ამიტომ სწორედ ეს, რაც თქვენ აღნიშნეთ, თქვათ ნობელთან დაკავშირებით, ასევე აბსოლუტურად ყოველი ახალი მხარდაჭერა ძალიან მნიშვნელოვანია ამ პრაქტიკის შემცირებისთვის და აღმოფხვრისთვის. ყველაზე დიდი საშიშროება არის სიჩუმე, რომ მსხვერპლები დარჩებიან ჩუმად. ისინი არ უნდა იყვნენ ჩუმად, როგორც ხედავთ, სასამართლოს ძალიან მნიშვნელოვან ნაბიჯებს დგამს და ადგენს სექსუალურ შევიწროებას და კომპენსაციასაც კი აკისრებს პირს, რომელსაც დაუდგინდა მსგავსი სახის დისკრიმინაცია. მადლობა, ანა, ძალიან დიდი რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი და მნიშვნელოვან თემაზე გვესაუბრეთ. ანა არგანაშვილი, ორგანიზაცია პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის, იურისტი, გვესაუბრებოდა.